Vinda ratom stilobda Batumshi Vera Ivanishvilis koncertis chashlas repertuaris shesrulebis shemdeg Vera misi gamoslis chashlis mtselobaze isaobra. Momghrlis ganmertabit iqo kheli sheshlis konkretuli mtselobebi, tumtsa msurvelebs chanapikri ar gamouvidat. Journalistebtan intervyus dros Vera momdevno koncertebits daanonsa 29 avgustos Vera Ivanishvili Ozurgetshi, 31 avgustos ki Borjomshi imghereps. მისთვის არსებობენ რომ მოგვარდნენ დღესაც ყველანაირი ცდილობენ რომ ხელი შეეშალათ ჩვენთვის აღარ ჩამოთვლიათო ნუ ზოგადად ტურის დასაწყისიდან ყველა ფიქრს გვისხლიან მაგრამ ხალხი ისევს სიმართლე არის ჩვენს ხარეს ხალხს წინ ვერავინ ვერ გადაუდგება ვერასდროს და სანდელი ბაკურებელს შემდეგ კონცერტზე ყველა ოზურგეთში ოზურგეთი 20-ში ბორჯომი 31-ში ოზურგეთამდე და ბორჯომამდე კი ვერამ კონცერტი ბათუმში გამართა. ეს იყო მომღერლის ტურნეს მეორე გამოსვლა საჩხერის შემდეგ. საღამო ბათუმის ახალ ბულვარში მოეწყო, სადაც ვერა ივანიშვილმა 15 სიმღერა შეასრულა. კონცერტის ორგანიზატორებმა მსმენელს რამდენიმე სიახლე შესთავაზეს. მაყურებლისთვის სიურპრიზი აღმოჩნდა ამერიკიდან სპეციალურად ამ კონცერტში ჩამოსული მომღერალიც. კრისტან მაილერთმა ვერა ივანიშვილთან ერთად ერთი სიმღერა შეასრულა. კონცერტის ახალწოდებით კვირდები საათნახევარს გაგრძელდა. ძალიან მაგარი გაწყობა. დიდი მადლობა ყველას კიდევ ერთხელ. მაყურებელს პირველ რიგში, ორგანიზატორებს, ქორეოგრაფს, კომპოზიტორ აუცო ბატუაშვილს დიდი მადლობა. აბსოლუტურად ყველა სიმღერა მისია უდიდესი დამსახურება ჩემს კარიერაში. როგორც წინა ეს ბევრად უკეთესი იყო, დარწმუნებული ვარ, ბევრად უფრო ემოციური და ბევრად უფრო ამას ის გვისწრა ხალხია და ბატონ იმასაც რომ ნამდვილად ჩვენს ვიხვეწები და უფრო თავარეს და უფრო აი ხიარულები და ძალიან ენერგიულები ხდებით რა.